მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. როგორი იქნებოდა თქვენი შეფასება დღეს, როდესაც უკვე ყველაფერი გარკვეულია, როდესაც არჩევნები ძალიან მაღალი სტანდარტით მართლაც არის ჩატარებული? აი, როგორ რას ფიქრობთ, რა არჩევანი გააკეთა მოსახლეობის მიმართ? პირველ რიგში მაგდა გიორგი გილოცავთ და უოცავ საქართველოს თვითონ მოქალაქეს იმის, რომ ჩვენ ნამდვილად გავიარეთ ძალიან ძიმე გზა. Და ძალიან რთული გზა იმისათვის, რომ რეალურად მისულიყავით იმ სუვერენიტეტამდე, რომელსაც დღეს ჩვენ ვაფორმებთ პრაქტიკულად. ეს იყო ძალიან უსამართლო ბრძოლა პირდაპირი გაგებით. ეს იყო საერთაშორისო რეზოლუციები ევროპარლამენტის, ევროსაბჭოს, მათ შორის ევროსაბჭოს კონგრესის, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობებზე მუშაობს, სადაც ჩვენ ვესწრებოდით და სადაც ჩვენ ძალიან ბევრი უსამართლო შეფასებები მოისმენთ. ეს იყო ძალიან უსამართლო ბრძოლა გამომდინარე იქიდან, რომ მთლიანი რესურსი, რაც კი გააჩნდა ამ ორგანიზაციებს, სხვა ორგანიზაციებს და იმ ადამიანებს, ვისაც სურდა საქართველოს ჩარეულიყო როგორც პოლიტიკური აქტორი, დღეს ჩვენ ყველას ვანახეთ, რომ რეალურად ქართველი ხალხი ხარს უჭერს სუვერენიტეტს და მოუკიდებლობას და ხარს უჭერს ღირსებით ევროინტეგრაციას და არა იმ პირობებით, რომელსაც ჩვენ წლების ბოლო ორი წლის განმავლობაში გვახვევდნენ, იმიტომ რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ეს იყო აბსოლუტურად სხვანაირი რეალობა, რომელიც იყო განსხვავებული იმ წლებისგან. ევროინტეგრაცია იყო შანტაჟის მთავარი თემა, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ სწორედ ამას ეუბნებოდნენ მოსახლეობას, რომ ამ მთავრობის პირობებში ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია და ახლა ხალხის ხელშია გაგრძელდება თუ არა ესე. ამან არ იმუშავა, არ იყო დამაჯერებელი ეს განცხადებები და რატომ თუ გაქვთ თქვენ ახსნა? მე ერთადერთი ახსნა მაქვს იმართა, რომ გითხრათ, მე ველოდი რომ უფრო მეტად იქნებოდა ამას გავლენა გამომდინარე იქიდან, რომ თითქოს ერთ შეხედვით ადამიანების რაღაც ნაწილზე ამ ტიპის განცხადებების გავლენა ჰქონდა, მაგრამ საბოლოო ჯამში შეფასება მოხდა აბსოლუტურად სხვა კრიტერიუმებით რა. ცოტა ტრივიალურად გამომივა, მაგრამ ქართული ხალხი ბრძენია, ეს რაღაცა ის არ არის გამონათქვამი, რა ადამიანებს მართლა გულწრფელად ესმით არსებული ვითარება. ისინი ხედავენ, რომ ჩვენი როლი და ჩვენი გზა მშვიდობის მიმართულებით არის ძალიან სწორი გზა. დღეს ჩვენ, როდესაც ამ განუსახედან უყურებთ იმ რეალობას, რომელშიც ჩვენ ვიყავით რამდენიმე წლის წინ, ნახეთ, როდესაც ჩვენ პორტის გაგზავნას გთხოვდნენ, როდესაც ჩვენ სამხედრო დახმარებას გთხოვდნენ, როდესაც მოგვიწოდებდნენ პირდაპირ მეორე ფრონტის გახსნას, ეს ხომ რაღაცა ამოვარდნილი კონტექსტიდან ვითარებები არისო? ეს იყო გამიზნული ჩვენი ომში ჩათრევის ცდელობები, რომელიც არ გამოვიდა და ბუნებრივია ხალხმა ეს შეაფასა როგორც თავდასხმა ჩვენ სუვერენიტეტზე, როგორც თავდასხმა ჩვენ სახელმწიფოებრიობაზე და ბუნებრივია გააკეთა ის არჩევანი, რომელსაც ჩვენ დღეს ვხედავთ და მე პირდაპირ გეუბნებით წეგან რამდენიმე ჩვენ ცემწინ გამოსვლამ თქვა, რომ ეს არ ამიშ ეს არის 2012 წლის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები, არა იმიტომ რომ პირობით თვითონ ჩვენ ზაგასაყარზე ვიყავით, არამედ იმიტომ რომ ჩვენ რეალურად დღეს მოვიპოვეთ სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა და პრაქტიკულად 90-იანი წლების შემდეგ პირველად შეგვიძლია ცხადად ერთნიშნულად ცალსახად განსაზღვროთ ჩვენი ბედი უახლოესი წლების განმავლობაში. რა იქნება საერთაშორისო თანამეგობრობის რეაქციები? როგორ გაგრძელდება ურთიერთობები და გაჩნდება თუ არა ამ ურთიერთობებში პოზიტიური დინამიკა, იმიტომ რომ აღარ გავიმეორებ უკვე არაერთხელ მაქვს ნათქვამი მათ შორის ამ ეთერში, თუ რა უძღოდა ამ წინასაარჩევნო პროცესს გარე განცხადებების სახით. გიორგი, მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენ როდესაც ვისმენდით საერთაშორისო ინსტიტუტების მხრიდან კრიტიკას და შეფასებებს, ეს კრიტიკა და შეფასებები იყო აბსოლუტურად გაზვიადებული. ისინი პირად საუბრებში იძახდნენ კიდევაც ამას, რომ ეს ინფორმაციები მათ მიწოდებული აქვს სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან, რომლების გადამოწმებაც მათ არ შეუძლიათ. ანუ რეალურად რომ ვთქვათ, ეს იყო აბსოლუტური ქაოსი, რომელშიც ისინი იყვნენ და ისინი დღეს ხედავენ უკვე სრულ სურათს. ნახეთ, მთავარი ამოცანა რა იყო ჩვენ? მთავარი ამოცანა იყო ჩვენი პარტნიორებისთვის გვენახებინა, რომ რეალურად ჩვენ გვაქვს მაქსიმალური მხარდაჭერა და ხვალ თქვენ უნდა ესაუბროთ საქართველოს მოსახლეობის მხრიდან ხარდაჭერილ ადამიანებს. მათი
განწყობა, ისინი ხო არ ამით ხო არ იციან საქართველოს რეალურ თავითარება. ისინი მათ არ იცოდნენ, ვის ესაუბრებოდნენ. დღეს ხო მათ ეცოდნებათ, რომ ეს არის ქართველი ხალხის ხმა და ესაუბრებიან ქართველ ხალხს და შეუძლებელია, რომ ის რიტორიკა, რომელიც აქამდე არსებობდა, გაგრძელდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რიტორიკა შეიცვლება, ეს ურთიერთობები დათბობა და ვფიქრობ, რომ ის შანტაჟი, რომელიც ქართველი ხალხის მიმართ იყო და არა ხელისუფლების მიმართ, ეს იყო ქართველი ხალხის მიმართ შანტაჟი, უზე ლიბერალიზაციაზე, ევროინტეგრაციაზე და შემდეგ. ეს აუცილებლად შეწყდება პოზიტიური მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში დავინახავთ იმ როლს, რომელსაც საქართველო დაიჭერს ამ ევროპული ქართულ-ევროპული ურთიერთობების კონტექსში. ოპოზიცია ახლა ფიქრობს, თუ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, იმიტომ რომ მოლოდინები გამარჯვებასთან დაკავშირებით მათ შეუქმნეს თავიანთ ამომრჩეველს, ასევე შეუქმნეს მოლოდინი, რომ ესე იგი თუ შედეგი არ იქნება მათთვის მისაღები, მაშინ დაიწყება რაღაც ძალიან დიდი მღელვარება. საინტერესო, აქვთ თუ არა ამის რესურსი და საერთოდ როგორ გაგრძელდება მათი პოლიტიკური ცხოვრება თქვენი წარმოდგენით? მე მგონია, რომ ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირველიაც გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ, რომელსაც ის ნახევარი საათი, რომელიც გამარჯვება ეგონათ, რომ გამარჯვებულები იყვნენ, იყო მიხეილ სააკაშვილების გათავისუფლების მოთხოვნა და პირდაპირ ამბობ, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, არა შეიძლება გადამწყვეტი, მაგრამ მნიშვნელოვანი ფაქტორი ქართული ოსტემის გამარჯვებისა, სადაც არსებობს მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი, იქ არ არსებობს ოპოზიციის გამარჯვება და ეს არაერთხელ უკვე დადასტურდა. მე ვფიქრობ, რომ ოპოზიცია იმ განწყობებიდან გამომდინარე, რომელსაც მე ახლა ვხედავ სოციალურ ქსელებში, ჩემს წრეში და ასე შემდეგ, ტელევიზიებში მათ შორის, ისინი ნენელა ეგუებიან ამ რეალობას, იმიტომ რომ მათ არანაირი არგუმენტი არ აქვს. ფიზიკურად შეუძლებელია, ანუ რას უნდა მოედაონ, ანუ რაზე შეიძლება მოდავება იყოს. ერთადერთი გლდანის მე-60 უბანზე იყო რაღაც ინციდენტი, რომელიც იყო აბსოლუტურად თვითონ გამოწვეული საკრებულოს წევრმა ნაციონალურ მოძრაობიდან, პროვოკაცია მოუწყო ჩვენს აქტივისტებს და რაღაც ხელჩართული ჩხუბი გაჩნდა აბსოლუტურად კონტექსტოდ და ამას ცდილობდნენ გაეყიდათ, როგორც არჩევნების გაყალბების ცდილობა. Ну თავისთავად ხადია, არ არსებობს დღეს არავითარი არგუმენტი იმის სასარგებლოდ, რომ ოპოზიციამ ეს სურათი გაყიდოს არც ადგილობრივ საქართველოში, ადგილობრივ ბაზარზე პირობითად უხეშად რომ თქვა და არც საერთაშორისო ბაზარზე, იმიტომ რომ ამას არავინ არ იყიდის. ქართულმა უცნობმა მოიგო არა სამართლიან ბრძოლაში დამაჯერებლად და ეს დამაჯერებლობა არის ქართველი ხალხისთვისაც დამაჯერებლობა და უცხოელი პარტნიორებისთვის. მადლობა, საინტერესო საუბარი. მადლობა, ოთარ გრიგოლია, საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.